კიდევ ერთი პრობლემა, რომელიც საბედნიეროდ მალე უნდა გადაწყდეს. დატალაშვილების ოჯახმა ცოტა ხნის წინ გაიგო, რომ მათი 5 კვადრატული მეტრის თავშესაფარი იყიდება. მას შემდეგ კი რაც ქრონიკა მერიას დაუკავშირდა, პირობა მივიღეთ, რომ სოციალურად დაუცველ ოჯახს ფართს გამოუყოფენ. უკვე 10 წელია ივანე ტატალაშვილი მეუღლესთან და მცირეწლოვან შვილებთან ერთად აქ 5 კვადრატულ მიწურში ცხოვრობს. Чуки руар გექნება, წყალი რუა გექნება და რუა გექნება და აგერად ვირცხები დარბიან, მეტი გველებია, ვირცხებია. ამ სახლში სადაც წვიმისას წყალი ჩადის ზამთარში კი ძალიან ცივა ბავშვებთან ერთად სხვა არსებებიც ბინადრობენ. აქ გძინავს დედას, ჩემს დაიკოს, კიდევ ჩემ პატარა დაიკოს, აქეთ გძინავს მე, ჩემ დაიკოს, მამას კი გარეთ გძინავს. იქით უფრო უარესი ამბავია, იქით სულ ჭერიდან სულ წყალი ჩამოდის ქარი. და ურჩები დადიან მაღლა. 6 წლის თაკო ტატალაშვილს, რომელიც სკოლაში წელს პირველად წავიდა, სამეცადინო მაგიდა არ აქვს. კიდევ ერთი შვილი მიწურში არასაკმარისი ადგილის გამო გორში ნათესავების ნაქირავებ ბინაში ცხოვრობს. მათ მშობლებს ჯანმრთელობის პრობლემაც აქვთ. ჩვენ დგებართ საშიშროების წინაშე, გაიყიდეს ადგილი და გვეუბნებიან წადით, ამთვის ბოლომდე გვაქვს ვადა, არცად წასასვლელი არ აქვს. ეს ამდენ ხანში გაცალეთ. ოჯახის მძიმე ისტორიის მოსმენის შემდეგ ქრონიკა თბილისის მერიასა და საბურთალოს გამგეობას დაუკავშირდა. ტატალაშვილებს იმედი მიეცათ, რომ მათი პრობლემები მალე მოგვარდება. საბურთალოს გამგეობა აღნიშნულ ოჯახს ქიდით გაიყვანს, მანამ სანამ თბილისის მერია არ დაამთავრებს სოციალური სასწაულების მშენებლობას. მერია ტატალაშვილების ოჯახის წევრების ჯანმრთელობაზეც იზრუნებს. კალათბურთის მერია უზრუნველყოფს ორშაბათიდან ამ ოჯახის ბავშვების და თვითონ ქალბატონის მთლიან სამედიცინო მცხოვრების დაფინანსებას. თაკო, ელენე, ნინო და მეგი ახლა სახლს ხატავენ, სახლს რომელიც ჯერ არ აქვთ, თუმცა უკვე ზუსტად იციან, რომ ორშაბათიდან ყველაფერი შეიცვლება.